Ucrainis sagareo sakmeta ministris ganshadebas kartulma otsneba musamartlo utsoda rogorts kulebebmat sachvena kveqnis shignit khalkhis umravlesoba da kveqnis garet partnyorebits miichneven rom sakartvelo arasori mimartulebit vitardeba. Dmitri Kulebamats soret es tkva ukrainelma ministrma diplomatiuri formit gamokhata pozitsia sakartvelo arasori mimartulebit midis magram es kartvelebis gadasatsqvetia. Ukrainis sagareo sakmeta saministro ministris ganshadebaze gamokhmaureba Thea Tetrashvili esaubra politikosebsa da analitikosebs. Tiahvașoșen stora darște Dimitri Kulebam să acum aud măcule comentarii găgeta, tăm să am comentarii smigma, să acum aud grămașinarsi, te ușa amaze sau probe stora de politicosebi, mi-e xodat eu timi salam cartul iot ne băjiuta dam kitsebs ramom și copii cu acniz lidere bis ganschade bise comentarii bise găgete bazara pirebs mai insut odeben amaz am ganschade bise usa martos tavat că opoziția am bobsram esi coc ide verti pia minis ne băi mazeram cartul iot ne băg argav sucrai როგორც სტრატეგიულ პარტნიორს, რაც შეიძლება ქვეყანას საკმაოდ ძვირად აჯდეს, ვინაიდან როდესაც ომი დასრულდება და უკრაინა ამ ომში დამაჯერებლად გაიმარჯვებს, ის გახდება საკმაოდ მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მოთამაშე და ამ დროს ქვეყანას არ ეყოლება ასეთი ძლიერი პარტნიორი, როგორიც არის უკრაინა. თავად კი დმიტრი კულებას განცხადება იმის შესახებ, რომ ქართველმა ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი თუ როგორი სახელმწიფოს აშენება სურთ, დღეს ჩვენმა მოკითხვამაც აჩვენა ის, რომ ქართველ ხალხს ევროპული მომავალი სურს და ფიქრობენ, რომ ქართულ ოცნებას ქვეყანა რუსულ რელსებზე მიყავს. Vinda Europoli vii cu tavi supalu, gratstavaria. Europoli tavi supal democratiu. Cartolebis arcevani rom Europa a eshalkhma ara ertkhel sitqitats da sakmitats damtqitsa sad mivqavart Ivanishvilis gunts eses kargat itsian arsut arts sabchota tsarsuli da arts rusetchi dabruneba mkhlod imas amboben rom namdvil mshvidobas romlitsas kartuli otsneba ukrainashi putinis armiis shechris dghidan manipulireps mkhlod Europa mogvitans sad mivqavart Europashi tu rusetchi rusetchi chemi azris rusetchi europisken chven ki mivdivat mara es tavroba arunda europisken minda rusetchi რუსეთის მხარეს არ ვიყოთ უფრო მიმართულები უფრო ევროპისკენ. დღეს ფიქრობთ რომ დღევანდელი ხელისუფლების კურსი არის რუსეთისკენ მიმართული? კი. ხელისუფლებაზე საერთოდ არ მელაპარაკოთ, არ ძალიან მოხალიანობთ მათ. დიდი ხნის მანძილზე ხელისუფლებას არცა და მივყავართ, ვთქავართ სადღაც. არა, არა, არანაირი რუსული განვითარება არ გვინდა. რუსულ გზაზე გადასვლა ის, რაც დმიტრი კულება მიგულისხმა, როდესაც გვითხრა, რომ საქართველო არასწორი მიმართულებით მიდის. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა, რომელსაც ევროპის ნომერ პირველ დიპლომატად მიიხსენიებენ, მოკლე, თუმცა შინაარსიანი კომენტარი დროებასთან საუბარში გააკეთა. საქართველო არასწორი მიმართულებით ვითარდება, თუმცა ეს მხოლოდ ქართველი ხალხის გადასვლა წყვეტია, როგორი სახელმწიფოს უთხრომა აშენო. Dmitri Kulebas Ivanishvilis gundi mkhlod natsilobrev daetanxma. Ar mouzones da usamartlo uzodes ganskhadebis im natsils, rom kveqana arastorad vitardeba. Kartuli otsneba isev arimchnevs partnyorebis minishnebas, rom rusuli gza aks archeuli. Es im dres rodesats megobarma kveqnebma omis danashaulebistvis Putinis rezhims sanktsiebi dauzases. Ჩვენი მეგობრობა არის ძალიან მტკიცე და ჩვენი მხარდაჭერა არის გულწრფელი უკრაინელი ხალხის და უკრაინის მიმართ. ომის დროს, როდესაც რუსეთის სამხედრო აგრესია არის უკრაინაში და უკრაინელი ხალხი არის მძიმე გამოწვევის წინაშე, ჩვენ არ ვაპირებთ იმ საკითხების გარჩევას და იმ კომენტარებზე პასუხებს, რომელიც საქართველოს მიმართ უსამართლოდ კეთდება. Რა უთხრა უკრაინის ნომერ პირველმა დიპლომატმა ამ მოკლე ფრაზით ქართულ ოცნებას აუხსნეს სპეციალისტებმა. ყოფილი ელჩები უკრაინასა და რუსეთში ამბობენ, რომ ოცნება დასუსტებული პუტინის ფონზე, რაც პრიგოჟინის სამხედრო ამბოხმაც დაადასტურა, უკრაინის სახით სტრატეგიულ პარტნიორს კარგავს. ფიქრობენ, რომ პუტინის დამარცხების შემდეგ უკრაინა ძლიერი გეოპოლიტიკური მოთამაშე გახდება. საქართველო კი ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების გზაზე მარტო დარჩება. აი ამ გამარჯვების შემდეგ უკრაინა გახდება ერთ-ერთი საკვანძო მოთამაშე ევროპის ახალი უსაფრთხოების სტრუქტურის აღმშენებლობის კონტექსტში. Da, mastan strategiuli urtiertoba, ჩვენთვის იქნება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. Მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს დიპლომატია თუ ის მიიღებს
შესაბამის გზავნილს, ასე ვთქვათ, შეკვეთას პოლიტიკური მართველი გუნდიდან, მას ძალუც დღეს ეს ურთიერთობები აღადგინოს. ეს ხელისუფლება ორმაგ თამაშს თამაშობს. ერთ ჩვენს მეზობელთან მასაც ჩვენი ტერიტორიები აქვს ოკუპირებული და თამაშობს ევროკავშირთან, იმათ ეუბნება, რომ ჩვენ გსურს ევროკავშირის წევრობა, ჩვენ გსურს ევროატლანტიკურ სისტემაში ყოფნა და ეს უსაფრთხოების გარანტია ჩვენ. Aha, odis, შეთავსება არის შეუძლებელი. Ხედავთ ჩვენ, რომ 60% მოსახლეობის საერთოდ აღასრულს არჩევნების მონაწილეობის მიღება აზრის გამოხატვას და სწორედ ეს არის სასიკვდილო განაჩენი ამ ხელისუფლების. ქართული ოცნება უარყოფს, თუმცა თავად ომის დამნაშავე პუტინის რეჟიმიც კი ადასტურებს, რომ ივანიშვილის საქართველო რუსეთს ახლა ეკონომიკურად სჭირდება. მოსკოვმა უკვე თქვა, რომ დასავლეთის სანქციებით შეზღუდულმა რუსეთმა ეკონომიკური ბლოკადა სწორედ საქართველოს დახმარებით გაარღვია. ოპონენტები პირდაპირ ამბობენ, რომ ოცნების პოლიტიკა პირდაპირ თუ ირიბად პუტინის ომის მანქანას კვებავს. ომის შიშის ადამიანების სენსიტიური და ძალიან ძნობიერი ფსიქოლოგიური ფაქტორებზე ზემოქმედება, აი ამ კონტექსტში ქართული ოცნების ხელისუფლების ინტერესი, როგორც პარტიული ინტერესი, წინ დადგა ეროვნული ინტერესის საკითხზე. საგარეო საქმეთა მინისტრ კულებას პირველი დღიდანვე რუსული აგრესიის დაწყების ეს ინფორმაცია აქვს, თუ რას აკეთებს, როგორ მოქმედებს, ვისთან ვაჭრობს, რა პროდუქცია მოძრაობს ზემოლარსის გამშვებ საბაჟო გამშვებ პუნქტზე, ყველაზე კარგად იციან კიევში. დიმიტრი კულებამ თქვა, ის რასაც რუსული კანონის დამტკიცებისა და ჩაგდების შემდეგ ყველა მეგობარი და პარტნიორი ქვეყანა ვაშინგტონიდან თუ ბრიუსელის მაღალი ტრიბუნებიდან გვეუბნება, რომ საქართველოს ადგილი ევროპაშია. ოცნებას კი პირდაპირ მიანიშნებენ, რომ დრო კანდიდატის წევრობის სტატუსის მინიჭებამდე ცოტა დარჩა, რეფორმები კიდევ გასატარებელია და ამ გზაზე მართველმა გუნდმა საკუთარ ხალხს უნდა მოусმინოს. ევროპა თუ რუსეთი? სად უნდა იყოს საქართველო, ევროპაში თუ რუსეთში? რუსეთში რა უნდა? არ ვიყავით რუსეთში.